მოყვებოდა ერთ-ერთ გამოცემას სათამაშო არის რა თან სტენსილის გასაკეთებელია და რამდენი კომბინაციაც გინდა იმდენი შეგიძლია გამოიყვანო. 100 ფოტოთი მოყოლილი 100 წელი ჩვენი ქვეყნის ისტორიის. ინდიგოც დაიწყო მოხალისეობრივ საწყისებზე. ჩვენ ვიყავით მეგობრები, სხვა სამსახურებით ვირჩენდით თავს და ინდიგოს ვაკეთებდით მოხალისეობრივ. მხოლოდ 4 წლის მერე შევძელით, რომ გადმოვსულიყავით, ანუ სამსახურებით დაგვეტოვებინა და გადმოვსულიყავით უკვე სრულ განაკვეთზე გვემუშავა. ინდიგოს იდეა ისეთი არადამაჯერებელი იყო ყველასთვის, რომ ამაზე კიდე ცალკე მუშაობა დაგჭირდა და იდეაში კარგი სავარჯიშო იყო ჩვენთვის იმისთვის, რომ დავწონებულიყავით, რომ ნამდვილად ეს გვინდოდა როგორ ეკეთება. განსხვავებული ახლის კეთება ამ ქვეყანაში არასოდეს ყოფილა იური. და ამიტომ ამან დრო წაიღო, მაგრამ სამაგიეროდ აი ეს ამღელვარება და ეს ეიფორია რაც აი პირველად შექმნილის დანახვა და აი ამ რწმენა მოიტანა, რომ თურმე ეს შესაძლებელია, არ უცალად შეუდარდა. ისეთი წონიანი გამოცდილება, რომელსაც მგონია, რომ აი ეს წნეხი, გარედან მოსული წნეხი ძალიან რთულად თუ დაუშავებს რამეს. ამიტომ ეს თავდაჯერება, რომ ყველანაირი დაბრკოლების გადალახვა შესაძლებელია, რაღაცნაირად თავისით ვცდილობთ პატარა კონკრეტული თემა იქნება თუ დიდი თემა მრავალი კუთხიდან ძალიან ბევრი პრიზმიდან დავინახოთ ეს მოვლენა და ეს ერთ თემაზე და იდეაზე მუშაობა ატარებს ასევე სხვა მნიშვნელობას ჩვენთვის და ეს არის საერთოზე ფიქრი რაც ამ ქვეყანაში მგონია ძალიან აკლია ბევრ სივრცეს. რომ არა ინდიგო, არ იქნებოდა უამრავი შინაარსი, რომელიც ადამიანებს აძლევს რაღაცაზე დაფიქრების, სხვანაირად დანახვის, საკუთარ თავში ახალი ძალების პოვნის, შთაგონების გაღვიძების შესაძლებლობას. აი უსაზღვრო მადლიერების გაცნობა. იწვევს ის ნდობა, რაც ჩვენს აუდიტორიას გააჩნია ჩვენს. და ეს არის ყველაზე ძირფაცი ალბათ რაც გვაქვს. უბრალოდ ეს არის ასევე პასუხისმგებლობა. იმიტომ რომ ეს არის რაზეც ვკავო. ჩვენ თუ ეს ნდობა შეირყა, ჩვენს არსებობას უბრალოდ აზრდება. ამბები, რასაც ჩვენ ყვებით, ხშირად არის ნუგეშის ან არის ვიღაცისთვის რაღაც შთაგონების. ან არის ერთმანეთის პოვნის რაღაც ახალზე დაფიქრების. აი ეს რომ შეგიძლია სხვისთვის შექმნა ისეთი ძვირფასი რამე, რომელსაც მის ცხოვრებაში მნიშვნელოვანი წვრების გამოწვევა შეუძლია, ეს იმხელა ჯილდო და საჩუქარია, რომ ამას არ ვიცი, რა შეიძლება. ადვილი არ ყოფილა აქ. და არასოდეს არ ყოფილა ესეთი სწორი მოწმენდილი გზა და ჩვენ დაბრკოლებებთან გამკლავება და წინააღმდეგობის გადალახვა მისწავლეთ.